საზოგადოებრივ მაუწყებელზე ეკა ხოფერიას და ვახო სანაიას გადაცემები აღარ გავა ჟურნალისტებმა ინფორმაცია ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნეს. დღეს ჯერ კიდევ შუა დღისას მთხოვეს გადაცემა რაც შეიძლება მალე გასულიყო ეთერში მე მხოლოდ ორი თხოვნა მქონდა ეს ყოფილიყო ღია ეთერი და სრული თავისუფლება თემების შერჩევისას. ცხადი აუდიტორია შეინარჩუნებდა მის ფორმატს საზოგადოებრივ სოციალურ თოკშოუს და არ იქნებოდა პოლიტიკური. ამ საუბრიდან ზუსტად 3 საათში გია ჭანტურია შემხვდა და მიისხრა რომ ეს რომ ის აუდიტორიას აჩერებს და რომ მას არ უნდა მიტინგი გები ტელევიზიის კიბეებთან წერს ხოფერია. რაც შეეხება ვახო სანაიას, მისი თქმით გია ჭანტურიამ მას პირდაპირ უთხრა, რომ მისთვის პრობლემა. გია ჭანტურიამ შეთანხმება დაარღვია და ჩემი გადაცემა გააჩერა, პირდაპირ მისთვის, რომ მე მისთვის პრობლემა ვარ და ჩემი გადაცემა პოლიტიკურ პროცესებზე არ აწყობს, წერს სანაია ფეისბუქის საკუთარ გვერდზე.